Pandemiei mcoave faze შემდეგ მუნიციპალური ტრანსპორტი გაიხსნა, თუმცა ჩემთვის არაფერი შეცვლილა. Არც ჩემთვის. Pandemia გაივლის და საზოგადოებრივი ცხოვრება ისევ ნელ-ნელა დაიწყებს აღდგენას. Თუმცა მასში ჩვენი ადგილი ფიზიკურად ისევ არ იქნება. Არც ჩემთვის. Ვებსაიტები, სამუშაო პორტალები, სოციალური მედია არ არის მისაწვდომი და არც პანდემიის დაწყებამდე ყოფილა. Piradi, tu ara piradi, მიზეზების გამო. Საქართველოში ვერავინ გეტყვით შიშიმოპირთა ზუსტ რაოდენობას. Თუმცა, მსოფლიოში მოსახლეობის 15% წარმოადგენთ.